Das Agrebulo, Ert Sirceschi, Asset Utsnauri, Erti Panjris Prinzip, Hobbys Municipality, Erter Zopel Schivokwedebs. Miseziki Isarum, Samis Ruliad Gans Hobul Punktis, das Assebulabis to his party Vermoizebna. Analogia with Arabas Hosso Klepschitz, Kabzarulik Eglebi Achtili Sahura with the Champs Roli Panjris, Minebi Sekimabis to his old Ruri Samusha Ogaremoa, Medicosebs Alita Swellitz at Elebitski Arakt, Aradambulatoria Samia Tasadamian Sam Sahura. Ესარის საპროცედურო ოთახი. Იმუნიზაციისთვის ვიყენებთ ამ ოთახს. Დიახ. Და ტუბერკულოზისთვისაც მეტი სხვა ოთახი ჩვენ არა გვაქვს და დაავადებულები გვყავს ორი აღრიცხვაზე და იმათაც აქვე მსახურებით. Ასე გამოიყურება სამედიცინო ამბულატორიის ერთ-ერთი ფუნქციურად დატვირთული ოთახი ხობის მუნიციპალიტეტში სოფელ ხეთაში. Იქ სადაც პაციენტებს პირველად სამედიცინო დახმარებას თავაზობენ, მოუწესრიგებელია ინფრასტრუქტურა და დაზიანებულია სამედიცინო ინვენტარი. Შენობაში ჩამსხროულია ფანჯრის მინები, დაზიანებულია ჭერი და დაბზარულია კედლები. Სამედიცინო დაწესებულებას არ მიეწოდება ელექტროენერგია და წყალი. Მედიკოსები დახმარებას ითხოვენ. Წყალი არ აქვს, ელექტროენერგია არ აქვს, გამაგრძელებლით შემოყვანილი ყავს მეზობლისგან ელექტროენერგია, როცა გჭირდება. Უყურადღებობის გამო შენობაც დანგრევის პირას არის. Ავარიული და დანგრევის პირას მყოფი ამბულატორია ხეთაში 3000-მდე ადამიანს ემსახურება. Მედიკოსები ამბობენ, რომ პრობლემის შესახებ ადგილობრივი ხელისუფლება ინფორმირებულია, თუმცა პაციენტების მიღება წლებია გაუსაძლის პირობებში უწევთ. Საიმუნიზაციო მასალა ინახება ამ მაცივარში, რომელითაც ცრით ჩვენ ასაცრელ მოსახლეობას, კონტინგენტს და ელექტროენერგიის არქონის გამო მეზობლისგან შემოყვანილი ელექტროენერგია და გვაქვს ჩართული. Ambulatoria, biblioteca და საკრებულო ერთ სივრცეში, ეს ხობის მუნიციპალიტეტის კიდევ ერთი სოფლის, ხამისკურის რეალობაა. Ერთი ფანჯრის პრინციპი აქ მხოლოდ იმიტომ მოქმედებს, რომ სხვა ფართი ვერ მოიძებნა. Ანალოგიური ვითარებაა 1 მაისის ამბულატორიაში. Განთავსებული აქ წარმომადგენლობა, მერის წარმომადგენელი, მისი სპეციალისტები, არის ამბულატორიის განყოფილება, არის ბიბლიოთეკა და არის კიდევ ახალგაზრდული ცენტრი. Ერთ ავარიულ შენობაში წლებია 4 ობიექტი ფუნქციონირებს. Მძიმე პირობების მიუხედავად ექიმები ცდილობენ პაციენტებს სრულყოფილი სამედიცინო დახმარება აღმოუჩინონ. Ხამისკურში მედიკოსები ქრონიკულ პაციენტებს, მძიმე მდგომარეობაში მყოფ ავადმყოფებს, მოზარდებს და ჩვილებს 2 თვის ასაკიდან იღებენ. Პრობლემები აქ გაცილებით მეტია, ვიდრე შენობაში განთავსებული ობიექტების სია. Ცუდი პირობები, ერთი წვიმა და წყალი ჩამოგდის სამწუხაროდ, ფანჯრებს ვერ ვაღებთ, ექიმის მხრიდან მსახურება არის, მაგრამ აი როდესაც შემოდიან ცოტა ესეთი მეუხერხულება ასეთ მდგომარეობაში ამტოფების მიღება. Ამათი კვალიფიკაცია უდაოდ მაღალ დონეზეა, უბრალოდ კარგი იქნება თუ ამათი პირობები იქნება გაუმჯობესებული. Ხობის მუნიციპალიტეტში სულ 12 ამბულატორია, ადგილობრივმა თვითმართველობამ რამდენიმე უკვე შეაკეთა. Რაც შეეხება სოფელ ხეთის, ხამისკურისა და 1 მაისის ამბულატორიებს, მათი რეაბილიტაცია ადგილობრივი ხელისუფლების წლევანდელ გეგმაში ვერ მოხვდა. Ხობის მერი მათი რეაბილიტაციისთვის ზუსტ დროს ვერ აკონკრეტებს, თუმცა არ გამორიცხავს სამედიცინო დაწესებულებები ბიუჯეტში წარბით თანხების მოძიების შემთხვევაში შეკეთდეს. Კომუნიკაცია ჩვენ ქონდა შესაბამის სამსახურებთან, სამინისტროსთან და ჩვენ გეგმავთ, თუ სამინისტრო ვერ შეძლებს მის გაკეთებას, მაშინ ჩვენ ადგილობრივი ბიუჯეტით გადმოგცემენ და ჩვენ შევძლებთ ჩვენი ბიუჯეტით მის გაკეთებას. Ამბულატორიები ამჟამად ეკონომიკის სამინისტროს ბალანსია. Ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები მათი თვითმართველობისთვის გადაცემას ელოდებიან, მედიკოსები კი სამუშაო პირობების გაუმჯობესებას. Ხმაურისა და დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობდა ზუგდიდი საკრებულოს ხდომა, სადაც განიხილეს ცვლილებები, რომელიც მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე რეგისტრირებული ადგილობრივი